მოგესალმებით მეგობრებო, კეთილი იყოს თქვენი მოგზანება ჩემს არხზე. დღეს გთავაზობთ დაპირებულ ვიდეოს. რამდენიმე დღის წინ სეფოროდან გამოვიწერე Rare Beauty-ის პროდუქტები, როგორც ისიც სელინა გომესმა გამოუშვა საკუთარი კოსმეტიკის ხაზი და მეც გადავწყვიტე რომ დამეტესტა. გამოვიწერე 4 პროდუქტი, ეს საყვარლობები. მოკლედ აქ მოქვს ტონალური, კორექტორი, ბლაში, რომელიც არის ფაქტობრივად ბესტსელერი, ყველა ამ ბლაშზე საუბრობს. თუ გაინტერესებთ ამ პროდუქტების განხილვა და ასევე ის თუ როგორ გავიკეთე აი ეს მაკიაჟი, დარჩით ჩემთან ერთად. დღეს კიდევ ერთი პროდუქტი უნდა განვიხილოთ თქვენთან ერთად, ეს არის დიორის თვალის ჩრდილების პალიტრა. დღეს სწორედ ეს პალიტრა გამოვიყენე ამ მაკიაჟის გასაკეთებლად. მოკლედ როგორც ხედავთ, ვარსკვლავების შეცვლის პარალელურად ჩემი ბიგუძის ფორმა შეიცვალა და ადრე თუ უკან ვიწევდი ხოლმე თმას, ახლა წინ მიწევს, იმიტომ რომ ჩოლკები უფრო ისეთი მოცულობითი ხდება ამის შემდეგ. მოკლედ, რაც ეხება უშუალოდ პროდუქტებს, მაქვს 4 პროდუქტი Rare Beauty-სგან. ეს არის ტონალური, რომელსაც აქვს ნატურალური დაფარვა, კონსისტენციაზე თეთრობა საკმაოდ თხელია, ნახოთ რამდენად კარგად დამაჭდება სახეზე, იმიტომ რომ ჯერ არ დამიტესტავს საერთოდ. რაც ეხება ფერს, ქვია 180W და გონი სწორად შევარჩიე, ძალიან ოდნავ დაუტესტე იმისთვის რომ ფერი მენახა თუ რამდენად კარგად დამეჭდებოდა და მგონი ზუსტად მაქვს შერჩეული, თუმცა მაინც მთლიანობაში რომ წავისვამ კარგად შემდეგ მივხვდები. პროდუქტები როგორც გვეკითხარით გამოვიწერე სეფორადან, მინდა გავამახვილო ყურადღება ფასებზეც. კონკრეტულად ტონალური ღირს $29. მოცულობით არ არის დიდი, თუმცა როგორც წესი ეს არ ვიცი რაღაც თითქოს კონკრეტული ფასი აქვს. ძირითადად ცელებრიტების ტონალური ღირს ხოლმე ან $29 ან $49 და ძალიან კარგია რომ სელინამ შედარებით უფრო დაბალი ფასი დაადო ტონალურს, მით უმეტეს თუ გავითვალისწინებთ რომ მისი ძირითადი მაყურებლები და ფანები არიან მოზარდები, შესაბამისად თავის კოსმეტიკაშიც გაითვალისწინა ეს და ვფიქრობ რომ ძალიან კარგი გაცვლა გააკეთა ნამდვილად. რაც ეხება აპლიკატორს, მოყვება თავისი ფუნჯი, ზუსტად ისეთი როგორც კორექტორს, ოღონდ რა თქმა უნდა უფრო დიდი, რაც შემიძლია ძალიან კომფორტული იქნება დატანისას. როგორც გვეკითხარით, კონსისტენცია არის საკმაოდ თხელი და ამას თავიდან ეტყობა, თუ გადმოხრიბოთ, ფაქტობრივად გადმოიყურება ტონალური იმდენად თხელია. ვნახოთ, როგორც წესი ესეთ თხელ ტონალურებს კარგი დაფარვა არ აქვთ ხოლმე, მაგრამ ვნახოთ. რა თქმა უნდა, ჯერჯერობით სანამ არ დავტესტავ და არ ნახავ როგორი არის საკუთარ შტაბეჭლებებს ვერ გაგიზარებთ, თუმცა ძალიან ისეთი კარგი გამოხმაურება მოყვა სელინას კოსმეტიკას ინტერნეტ სივრცეში. ნიშნავენ რომ ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული ბრენდი არის სელებრიტების მიერ გამოშვებულ სხვა ბრენდებს შორის. Fenty Beauty-ს შემდეგ, რა თქმა უნდა, Fenty Beauty არის რაღაც სუპერ, რიანა მთელი თავისი ძალები ჩადო ამ ბრენდის შექმნაში. თუმცა ვფიქრობ რომ აი ეს პროდუქტებიც არ უნდა იყოს ცუდი. ყოველ შემთხვევაში განხილვები ძალიან კარგი აქვს. შემდეგი პროდუქტი არის კორექტორი, თუმცა მუქი კორექტორი და კორექტორის ფასი იყო თან საიძება მოწმებ რომ რამე არ შემეშალოს $19. რა თქმა უნდა, ყველა პროდუქტის ლინკს მივუთითებ ვიდეოს აღწერაში, სეფორას საიტიდან. რა თქმა უნდა, ფერს რაც ეხება 410N ქვია ამ ფერს. იმედი მაქვს რომ ესეც უბრალოდ გამოვიწერე და ძალიან მუქი არ არის შემი კანისთვის. კორექტორი არის შედარებით უფრო სქელი, თუმცა ძალიან სქელი არა. ზოგადად ძალიან სქელი კორექტორები არც ნაწილდება ხოლმე კარგად და ჯობს რომ კორექტორი ოდნავ თხელი იყოს, ვიდრე ძალიან სქელი. შემდეგ კანში ძალიან ცუდად ჩდება და არაბუნებრივად. მესამე პროდუქტი არის ტუჩსაცხი, უფრო სწორად ტუჩის ბალმი და ფერს ქვია Thankful. გან არის ტუჩის ბალმი შედარებით უფრო ღია ფრად უნდა დაჯდეს ტუჩზე, ვიდრე რეალურად ჩანს. და ჩემი ეს ერთელი კარგი იქნება. რა შეეხება ტუჩის ბალმის ფას, ღირდა სად არის ტუჩის ბალმი? $16. და ბოლო პროდუქტი, ეს არის ბესტსელერი Rare Beauty-ის პროდუქტებს შორის, ეს არის თხევადი ბლაში. შეიძლება ითქვას, რომ მთელი ინტერნეტი, TikTok-ი, Instagram-ი, YouTube-ი ყველა ამ ბლაშზე საუბრობს, თუ რამდენად პიგმენტურია, თუ რამდენად კარგად ნაწილდება და რომ ზუსტად ერთი წვეთია საჭირო, რომ ლოყაზე დავიდოთ იმისთვის, რომ ძალიან ლამაზი ფერი მიიღოს ჩვენმა კანმა. ერთი სონი მაქვს, შოდის დავტესტავ ამ პროდუქტს, ყველაზე მეტად ეს მაინტერესებს. და ამ პროდუქტის ღირებულება არის $20. შეხედავთ, პირველივე პროდუქტი, როდესაც შედიხარ Rare Beauty-ის კატეგორიაში, სეფორაზე არის სწორედ ეს ბლაში. მართლაც ყველაზე ხშირად განხილვადი, 1300 განხილვა აქვს მხოლოდ ამ პროდუქტს.
20 დოლარი ღირს. რა შეეხება ფერებს, აქვს 8 ფერი. აქედან 4 არის მატი და 4 არის ბზინვარე. ეს არის ძალიან დიდი ხანი ვფიქრობდი თუ რომელი ფერი ამეღო, იმიტომ რომ ორი ფერი იყო განსაკუთრებულად პოპულარული. ერთი ეს ბლის, რომელიც არის ღია ვარდისფერი, ჭუჭყიანი ვარდისფერი და მეორე ოდნავ ატმისფერი. მეორე ფერს ერქვა ჯოი, რომელიც ძალიან პოპულარულია, თუმცა ის მატი არ იყო და გადავწყვიტე რომ საბოლოოდ ამეღო ბლის, რომელიც არის ღია ვარდისფერი. მეგობრებო, დავიწყოთ მაკიაჟის გაკეთება. დღეს ვაპირებ რომ გავიკეთო ეგრეთ წოდებული cat eyes, რაც შეიძლება უნდა დავიგრძელო ჩემი თვალის ჭრილი ამ დიორის უმშვენიერესი პალიტრით და პირველ რიგში დავიწყოთ თვალით, იმიტომ რომ უფრო მუქფერებზე უნდა ვიმუშაო და შემდეგ გადავიდეთ სახეზე. დღეს გამოვიყენებ აი ასეთ ქაღალდ სკოჩს, შეიძლება ითქვას, თუმცა ჩოლებრივი სკოჩს შეგიძლიათ გამოიყენოთ. სანამ დავიწყებდი მაკიაჟის გაკეთებას, ჯერ წავისვამ დამატენიანებელ კრემს, ეს არის ლიერაკის ჰიდროჯენის დამატენიანებელი კრემი, ძალიან ინტენსიური. სანამ მე თვალის მაკიაჟს მოვრჩები, კარგადაც შეიწოს კანიამ კრემს. ჯერ წავისვათ კორექტორი და შემდეგ დავიკრავ სკოჩებს. პირველი ფერი, რომელსაც ახლა ვიყენებ, არის ოდნავ ბზინვარე. და ვიწყებთ გარე კუთხიდან. ვაუ, საკმაოდ პიგმენტურია. მით უმეტეს ბზინავის კვალობაზე, ზოგადად ბზინვარე თვალის ჩრდილები იმდენად პიგმენტური არ არის ხოლმე, მაგრამ ხა ნუ დიორი რო არ იყოს სასწაული, ცოტა სასაცილოც იქნება მგონი. დიორი არის ის ბრენდი, რომელიც უნდა იყოს პიგმენტური, უნდა იყოს არაჩვეულებრივი, უნდა იყოს საუკეთესო ნამდვილად. შედარებით წვრილი ფუნჯით დავიტან ოდნა უფრო მუქ ფერს და ეს იქნება აი ეს მუქი ყავისფერი, რომელსაც ქვია მათ smoky brown. ვიტან როგორც ლაინერს და შემდეგ ოდნავ ჩავშლი. გადავიდეთ ბზინვარე თვალის ჩრდილზე, რომელსაც შიდა კუთხეში დავიტან და ეს იქნება მეორე ფერი, რომელიც იდეაში არის ჰაილაიტერი, თუმცა ოდნავ უფრო მუქია ვიდრე კლასიკური ჰაილაიტერი. მოკლედ, გადავიდეთ ლაინერზე, ვისვამ ტარტის ლაინერს, რომელსაც ერთი მხრიდან აქვს ლაინერის ფუნჯი და მეორე მხრიდან არის ჩვეულებრივი შავი ფანქარი. ლაინერით ვწდები რეალურ ჭრილს და შიდა კუთხეს უფრო ვიგრძელებ. შესაბამისად, ოდნა უფრო ქვემოთ ჩავდივარ, ვიდრე რეალური წრილი არის თვალის. და ვაკეთებ პატარა სამკუთხედ ფორმას. ეს. გადავიდეთ ტუშზე, გამომდინარე იქიდან რომ დღეს უნდა გავაკეთო ხელოვნური წამწამებით, დიდად ტუშზე არ გავაკეთებ აქცენტს, ოდნავ ავიპრეხ წამწამებს და შემდეგ დავიმაგრებ ჩემს ხელოვნურ წამწამებს, რომელიც ერთი ორად უფრო ეფექტურს გახდის ჩემს კატის თვალებს. ეს არის Too Faced-ის ტუში, რომელიც აღარ მახსოვს ამ მივიდა და როდის ამ და მგონი სეფო რომ გამიგზავნა საჩუქრად რაღაც პროდუქტების გამოწერის დროს. საკმაოდ პატარა არის და ხშირად დამაქვს ხოლმე მოგზაურობის დროს. შეეხება წამწამებს, ხელნურ წამწამებს, მინდა მხოლოდ ბოლოსში რომ გავიკეთო. აი დაახლოებით შუა ნაწილიდან უფრო კიდევ აქეთ, რომ უფრო მეტად ნუშისებრი ფორმა მიიღოს თვალმა და უფრო მეტად ესეთი კატისებრი. ამისთვის რას ვაკეთებ ახლა გეტყვით ჩემს პატარა ხრიკს. ჩაოლებრივ დიდ წამწამს, ფჭრი ორად და ვაწებებ ერთმანეთზე და საბოლოოდ გამოდის აი ნახეთ ასეთი სიგრძის, რაც სრულიად საკმარისია იმისთვის, რომ აი ეს ბოლო ნაწილი უფრო კარგად შეავსოს წამწამებმა. და კიდევ ერთი რასაც ვაკეთებ, ამის ბოლო წერტილი არ არის თვალის გარე ჭრილთან, არამედ აი ზემოთ როგორც ლაინერი მიდის, ზუსტად ისე ვიკრავ წამწამებსაც და ბევრად უფრო ეფექტურია, აუცილებლად სადეც შემკარგებო, ნამდვილად არინანებთ. არ ვიცი ახლა რამდენად კარგად გამოჩნდა ვიდეოში, მაგრამ
სწორედ ასე დაკვრას გულისხმობდი. ქვედა ქუთისას შემდეგ მივხედავ ტონალურის წასმის შემდეგ და წარბებსაც ბოლოს დავიფიქსირებ და ახლა როგორც იქნა უნდა გადავიდეთ rear beauty-ზე და პირველი პროდუქტი რომელსაც დავტესტავ ეს იქნება რა თქმა უნდა ტონალური. და ახლა გადავიდეთ სპონჟზე. ახლა რა თქმა უნდა ძალიან ღია, თუმცა სპონჟი ზედმეც ყველაფერს შეიწოვს და საბოლოოდ დარჩება ის, რაც უნდა დარჩეს კანზე. მიუხედავად იმისა, რომ აქვს თხელი კონსისტენცია, დაფარვა როგორც ხედავთ, მაინც აქვს და საკმაოდ მაღალი, ნამდვილად არ მეკონა ესეთი თხელი კონსისტენციის ტონალურში, თუ ესეთი მაღალი დაფარვა ექნებოდა და სწორედ ამიტომ ძალიან ბევრი წავისვი. მოკლედ მოურჩი მთლიანად ტონალურის დატანას, სპონჟითაც კარგად დავიფიქსირე. ერთადერთი რაც არ მომეწონა ეს არის რომ იმდენად გაშრა და იმდენად მატი ეფექტი მიიღო ტონალურმა, რასაც ნამდვილად არ ველოდი, რომ ცოტა აი ქერცლა კიდეც, მიუხედავად იმისა რომ კანი მქონდა ძალიან კარგად დატენიანებული, შეწოვილიც იყო უკვე კრემი, ასევე გუშინ გავიწმინდეს სკრაბით სახელშეშობამისად მკვდარი უჯრედები საერთოდ არ მქონდა, მაინც ცოტა აი ქერცლა. თუმცა ძალიან მომეწონა ის რომ კიდევ ერთხელ მინდა აღვნიშნო ესეთი თხელი ტონალურისგან არ მოველოდი რომ ასეთი კარგი დაფარვა ექნებოდა. ფაქტობრივად მთლიანად დამიფარა სიცითლეც, ნაკოვანებებიც რაც მქონდა კანზე. და მთლიანობაში ეხლა უკვე რომ ვუყურებ, თითქმის ჩემი ფერია რეალურად, ანუ დიდად არ განსხვავდება დეკოლტისგან, მით უმეტეს უნდა დავამატო ბრონზერი, მუქი ფერის კორექტორი, ბლაში და შესაბამისად უფრო კარგად ჩაჯდება. ახლა გადავიდეთ მუქი ფერის კორექტორზე. და დავიტან ძალიან ოდნავ, იმიტომ რომ თუ ესეც ისე ძალიან გაშრა და მატი ეფექტი მიიღო, მაშინ ჩაშლა ძალიან გამიჭირდება ამის. სულ ოდნავ დავიფიქსირებ ლორე მეხსიეს პუდრით სახეს. არ მინდა ზედმეტი მომივიდეს, იმიტომ რომ ბოლოს მაქვს რა თქმა უნდა ბლაშიც და სატანი, რომელიც არის თხევადი და თუ ძალიან ზედმეტად დავიდებ პუდრ, შეიძლება კარგად აღარ გადანაწილდეს. ამიტომ ძალიან ოდნავ. გადავიდეთ ისევ თვალებზე და სანამ ქვედა ქუთუთოს მომიხატავდა, პირველ რიგში უნდა დავიფიქსირო წარბები. ვიყენებ Benefit Cosmetics-ის წარბის დასაფიქსირებელ gels. ახლა უკვე შეგვიძლია გადავიდეთ ქვედა ქუთუთოზე, რა თქმა უნდა ისევ ტარდის შავ ფანქარს გამოვიყენებ. რომელიც ნახეთ როგორი პიგმენტურია. ზოგადად ძალიან იშვიათად რომ აი ამ waterline-ზე ფანქრები იყოს პიგმენტური, იმიტომ რომ სითხესთან შეხების დროს პიგმენტურობას კარგავს ხოლმე, მაგრამ ეს არის რაღაც საოცრება. ძალიან კარგი ფერია ნამდვილად, ძალიან ამოანათ და უფრო განსხვავებული გახადა ჩემი მაკიაჟი. და თან არის უპიგმენტურესი. თუმცა ჯერ არა ჩემო კარგო თაკო, ჯერ ბლაში, ჰაილაიტერი და ტუჩსაც ხიტაკშა. და გადავიდეთ ყველაზე მნიშვნელოვან და საინტერესო ნაწილზე, ბლაშზე. არის ამისთანა ეს rear beauty's ბლაში, ყველა რომ ლაპარაკობს. სულ ოდნავ ერთ ან ორ წერტილს დავისვა. და ხო, რაც ყველაზე მთავარია, ხელითაც ინაწილებენ, არანაირი ფუნჯი არ არის საჭირო. ხელითაც ძალიან კარგად ნაწილდებაო, ამბობენ. და მოდით მეც დავიწყებ ხელით. თუ არ გადანაწილდა კარგად, შემდეგ გადავიდეთ ფუნჯზე. დავსვა ორ წერტილს. ანკაისა მიიღოს. მე მგონი მართლა ორი უნდა დამესვა, იმიტომ რომ ძალიან პიგმენტურია. აი მე ხმერთო ძალიან ვიხარბე ნამდვილად. ან მომწონს. მოკლედ ესე ცოტა დამატებით მგონი ძალიან გადავიმუქე და ავივარდის ფლოყები, მაგრამ საბოლოოდ მგონი ეფექტი ძალიან კარგად ჩანს. მოკლედ ეხლა გადავიდეთ ტუჩებზე. პირველ რიგში წავისვამ კიკოს ტუჩის ფანქარს, ეს არის 533 ნომერი.
და Real Beauty Stitch-ის Balmy Pears Queer Thankful. აი, ეს არის ნამდვილად ტუჩის ბალმი. არის ძალიან რბილი და ესეთ შეგრძნება მაქვს, რომ ოდნავ მიტენიანებს კიდეც ტუჩებს. ნახოთ ამას, დრო რომ გავა უფრო კარგად მივხვდები. ფერი არის ძალიან კარგი. შეხოთეშორის გამიმდინარე იქიდან რომ იყო ტუჩის ბალმი, უფრო ნაკლებ პიგმენტაციას ველოდი, მაგრამ საკმაოდ მუქია, როგორც ხედავთ. და კიდევ ერთხელ მინდა აღნიშნო, რომ კონსისტენცია აქვს ძალიან ძალიან რბილი. აი, როგორც ჩვეულებრივი ტუჩის ბალმი, რომელიც ვიტენიერებ ტუჩებს, ზუსტად ისეთი კონსისტენცია აქვს. ზედ მეტი ბზინვარება მომიშორე და მგონი ესე უფრო კარგია. მოვიხსნათ ბიგუძი. ცოტა ხანი ძალიან მოცულობით იქნება ჩემი ჩუბები. გარგებო, ეს იყო ჩემი დღევანდელი ვიდეო. თუ მოგეწონათ, ძალიან გამიხარდებათ და ლაიქებთ ვიდეოს, ასევე გამოიწერთ ჩემს არხს. კითხვები თუ გიქნებათ, აუცილებლად დაწერეთ კომენტარების ველში და იქ გიპასუხებთ. მე კი გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე ახალი ვიდეოებით.